Paolo Maldini, Filippo Inzaghi, Christian Vieri, Gianluca Zambrotta, Iap Stami და Rui Costa ეს იმ ფეხბურთელების არასრული სია, რომლებიც 31 მაის დინამო არენაზე კახი კალაძის გამოსამშვიდებელ მატჩში მიიღებენ მონაწილეობას. აღნიშნული ფეხბურთელები მოედანზე მილანის მაისურებით გამოვლენ და კახი კალაძის მეგობრების გუნდს დაუპირისპირდებიან. კალაძის მეგობრების გუნდში ითამაშებს 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონი ფაბიო კანავარო. როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი, მილანური გუნდის მწვრთნელები კარლო ანჩელოტი და ჩეზარე მალდინი იქნებიან, ხოლო კალაძის მეგობრების გუნდს ალექსანდრე ჩივაძე და ფათიხ თერემი გაწვრთნიან. 31 მაისთან დაკავშირებით კომენტარი კახი კალაძემაც გააკეთა. გამოსამშვიდებელი მატჩი 31-ში 20 საათსა და 30 წუთზე დაიწყება. მატჩზე დასაწყები ბილეთები 5, 7 და 10 ლარი ეღირება. სტუმრებს ველოდებით. სტუმარი იქნება მრავალი ქვეყნიდან, გარდა ფეხბურთელებისა, მრავალი დელეგაცია უკვე ვინც გამოთქვა სურვილი ღონისძიებაში სტუმრად ჩამოვიდეს, არიან ძალიან ბევრი ქვეყნის სამინისტროები, ოფიციალური სტუმრები, ამიტომ პარალელურ რეჟიმში საკმაოდ რთული სამუშაოს გაწევა გვიწევს და ჩვენ ვთქვით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ 31 მაის ეს დღე საქართველოს წარმოვაჩინოთ კარგად. ღონისძიების წარმომადგენი არის საქართველოს ბანკი ექსპრესი, რომელიც წარმოდგენილია მათ შორის ისეთი პროდუქტებით, როგორც არის ექსპრეს ონლაინი, ექსპრეს კარდი, ექსპრეს პეი. ექსპრეს კარდის მომხმარებელს აუცილებლად თან კონდეს მატჩის დროს ექსპრეს კარდი, რადგანაც მატჩის ჯადდება სიურპრიზი. იქნება მილანის ფეხბურთელები 10 წლის განმავლობაში ვინც ჩემთან ერთად თამაშობდა და ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეთ. მეორე გუნდი იქნება ჩემი მეგობრები, სადაც ითამაშებენ ქართველი ფეხბურთელები, უკრაინელი და მსოფლიოს სხვადასხვა ვარსკვლავები. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი იქნება 31-ის საღამო.